მოგესალმებით თანამემამულეებო. ჩვენს ხვაგზას ვირჩევთ. გადაცემაში მონაწილეობს პარტია თეთრების თავმჯდომარე ბატონ თემურ შაშიაშვილი, პარტია ქართველ ნაციონალთა ერთობის ლიდერი გია კუჭავა და მე წამყვანი მამულის თავმჯდომარე თემურ ბობოხიძე. ჩვენი დღევანდელი თემა ეხება არჩევნებს, რომელთაც ფაქტიურად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კიდევ ადრე მოგახსენეთ, რომ პარტია თეთრების სახელით ჩვენ ვიღებთ არჩევნებში მონაწილეობას. სამი პარტია. ეს არ იქნება პოლიტიკური გუნდი, რომელიც სიაში იქნება, სიები იქნება დაკომპლექტებული. ეს იქნება ხალხის და მეცნიერთა კონგრესის მიერ შერჩეული კანდიდატები, რომლებიც მოხდებიან სწორედ პარტია თეთრების სიაში. ჩვენ გუშინ წარმოადგენთ ცესკოში 25000-ზე მეტი ხელმოწერა, რითაც ფაქტიურად პარტია შემდგომში მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმას, ვინც მხარი დაგვიჭირა. მოდიოდა ჩვენთან ოფისში, მიქონდათ ხელმოწერის ბლანკები და დაარიგეს კიდევაც მოსახლეობაზე, ასევე ჰქონდა ჩვენ რამოდენიმე ადგილზე შეხვედრები მოსახლეობასთან, სადაც ჩვენი წარმომადგენლები იჯდნენ და მოდიოდნენ ხალხი, ძალიან დიდი ნაკადი მოდიოდა, რომლებიც თავისი სურვილით ხელს აწერდნენ პირადობების ვაძლევდნენ პირადობებს, ზოგი გარნახობდა, ხდებოდა ხელმოწერების შეგროვება და ნამდვილად მაყოფილი ვართ იმ ხალხის, მადლობლები ვართ, ვინც ეს ჩვენ გვერდზე დადგა და გააკეთა. იყო თავისთავად დიდი დაბრკოლებები, ეს დაბრკოლება გამოიხატებოდა იმაში, რომ დავარიგეთ ჩვენს ახლობლებთან ეს ხელმოწერის ბლანკები, იყო ზოგი შვილი მუშაობდა საჯარო სამსახურში, ზოგის ოჯახის წევრი, ზოგი და ასე უარი თქმა კი ეშინია, ჩემს შვილს გაანთავისუფლებენ სამსახურიდან, ჩემს ოჯახის წევრს გაანთავისუფლებენ დაუჩებით ლუკმაპურის გარეშე, მაგრამ ყველა ის, ვინც ვაჟკაცურად დადგა და აქაც მოდიოდა და მოვიდნენ და ხელი მოაწერეს, ყველას დიდი მადლობა. იმათაც დიდი მადლობა, რომ ყოველ შემთხვევაში ისმაილს გითხრეს, რომ თქვენ გვერდზე ვდიოდი, მაგრამ აუქა ხელს ვერ მოვაწერ, მე შენია ვერ სადმე გამოჩნდება ჩემი გვარიო და მაგრამ ხმას აუცილებლად მოგცემ და მაღაზიას დიდი მადლობები ვართ მათი და მათი გვერდზე დგომით. სწორედ ეს თემა არის, რაზეც ჩვენ მინდა ვისაუბროთ. კიდე იყო ძალიან დიდი დაბრკოლება. ესეთი დაბრკოლება იყო, რომ ჩვენს ოფისიდან, შტაბიდან დაიკარგა ხელმოწერები საკმაოდ დიდი რაოდენობის, დაიკარგა, მოიპარა თუ გაქრა მოკლედ ოფისიდან ეს ხელმოწერები და ძალიან სამწუხარო ესეთი რაღაცა რომ ხდება ფაქტიურად, რა უნდა ვთქვათ, ეხლა კრიმინალია, დივერსია თუ რა არის, ეს ცოტა რთული საქმეა, მაგრამ ძალიან ცუდი ფაქტი იყო ეს. და ყოველ შემთხვევაში ჩვენ მიმდები ქონდა უკვე ხელმოწერები, ამას დიდი მნიშვნელობა არ ჰქონდა ჩვენთვის, რომ ვთქვათ ეს რაღაც გარკვეული რაც დაიკარგა და წაიღეს და მოიპარეს, ღმერთმაში ალბათ მაგათი იყოს, შეიძლება სხვადასხვა დროს გამოიყენონ მაგათმა, მაგრამ ფაქტიურად ჩვენთვის არ იყო ეს დაბრკოლება და საგანგაშო სიტუაცია, რომ ჩვენ ფაქტიურად ვერ მივიტანეთ ხელმოწერებს. ესეც კარგია უკვე ჩვენთვის, გასაგები არის, რომ ვიღაც არსებობს ისეთ ის თქვათ სურვილი აქვს, რომ ხელი შეგვიშალოს, რომ ჩვენ არ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. მაღაზიც მადლობელი ვართ, რომ ამ ეტაპზე გამოჩნდა ეს საკითხი და კიდევ უფრო ვთქვათ სიმეურსეულად, როცა შევიდოდით კიდე საარჩევნო კამპანიის დროს, კიდევ ვთქვათ უფრო მეტი დარტყმას არ მივიღებდით. ძალიან კარგია, პირიქით ჩვენ უფრო გადავდგათ იმ ნაბიჯებს, რომ შედარებით ესეთი პიროვნებები ვერ მოხდნენ თქვათ ჩვენს საარჩევნო შტაბში, ვერ შემოაღწიონ და ვერ მოგვაყენონ ზარალი. ნუ არსებობს, იქნება კიდევაც, ჩვენ ვიცოდით, რომ იქნებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პერიოდისთვის არ ვიყავით მზად და არ მიგონა, რომ ამ პერიოდში მოხდებოდა ესეთი, როგორ ვთქვიან, ავიცი რა უწოდო, კრიმინალი თუ ეს ბლანკების დაკარგვა რაც მოხდა. არავშავა, პირიქით მადლობლები ვართ, გამოგვაფხიზლეთ, რომ ესეც საჭიროა, გამოფხიზლებაც საჭირო არის, რომ უფრო ყურადღებით ვიყოთ და უფრო კარგად ვემუშაოთ ამ მიმართულებით. ამიტომ ჩვენ სწორედ ისავართ, რომ ამოთ სხვაგზას ვირჩევთ. სწორედ ჩვენი გზაა ის, რომელიც ხალხის კეთილდღეობას მოიტანს, ეკონომიკურ და პოლიტიკურ სიწყნარეს და სიმშვიდეს მოიტანს და უკეთესად იქნება ეკონომიკურად. სწორედ ის გზა არის, რაც ჩვენ მოვუბნებით ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ემიგრანტებს, რომ დაბრუნდით აქ საქართველოში. მე ვამბობ, რომ ამობენ, რომ
შინ ევროპისკენ მეუბნებ, შინ საქართველოსკენ. მოგბრძანდეთ, ჩამოგბრძანდეთ შინ საქართველოსკენ. ეს თქვენი სამშობლოა, თქვენი სამშობლოა და ერთად უნდა მივხედოთ ამას. ერთად უნდა გადავარჩინოთ და ერთად უნდა გამოიყვანოთ საქართველოს სწორედ ამ ეკონომიკურ პოლიტიკური მდგომარეობიდან და არავისკენ შეიძლება გადავრჩეხოთ საქართველოს. ჩვენ ძალიან კარგია, რომ იქ ხართ, თქო ოჯახებს არჩეთ, მაგრამ მოდით აქ გავაკეთოთ და აქ ამუშავოთ ჩვენი წარმოება თუ რაც არის, თუ რასაც ჩავთვლით საჭიროდ ყველა ერთად, ის გავაკეთოთ. ჩვენ მივხედოთ ჩვენ სამშობლოს. იქიდან ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ამიტომ ერთად, ყველამ ერთად ემიგრანტებს მოგიწოდეთ, რომ ჩამოდით და ერთად ვიყოთ, ერთად გავაკეთოთ, ერთად მივხედოთ და სწორედ ემიგრანტები თქვენ არ გაიყიდებით არც 1 კილო კარტოფილზე და არც 1 კილო ხახუზე და არც 400 ლარზე და თუ 1000 ლარი იქნება, იმიტომ რომ თქვენ იცით შრომის ფასი და სწორედ იმ ფასზე და გამომდინარე თქვენ არ გაიყიდებით და გააკეთებთ სწორედ ქართულ საქმეს. ამიტომ ერთად უნდა დავდეთ და ერთად უნდა ვიყოთ ყოველთვის. აი ეს არის ჩვენი მოწოდება შინ საქართველოსკენ. ევროპა კი გასაგებია, კარგი ევროპა, მაგრამ საქართველოს ჩვენია. ჩვენი სიამო გავაკეთოთ, როცა ადრე და ახლა მეთუმეტე სოფლებში ჩახვიდოთ, თუ მოხუცებულები არიან დარჩენილი იქ. და ადამიანები რომ მოხუცდებაო, მერე მიდისო სოფელში და ისე გავაკეთოთ, რომ საქართველოს შემოხუცდებით, მერე ჩამოხვდით. პირიქით, ახლა უნდა ჩამოვიდეთ, ახლა უნდა დავაკეთოთ საქართველოს ფეხზე, ახლა უნდა გავაკეთოთ ქართული საქმე უნდა გავაკეთოთ ახლა და ახლა არის სწორედ ის პერიოდი, რომელიც თქვენ შულებს, თქვენ შულებს და მომავალ თაობას სწორედ ახლა უნდა მივცეთ გზა გაუყოლოთ ჩვენ. სახსრულ აღშენებენ საძირკველი უნდა იყოს ძლიერი და ამიტომ საძირკველი შეუკვათ ჩვენს ახლობა თა ახალ თაობას, რომ სწორედ იმ საძირკველზე აშენონ უკვე კარგი და ძლიერი სახელმწიფო. აი ეს არის ჩემი როი თქვა ძირითადი მოწოდება. თქვენ თვითონ ჩამოდით სწორედ ეს არჩევნები არ არის რეფერენდუმი. შეიძლება რეფერენდუმად ჩათვალო იმ მიმართულებით, რომ არის არჩევანი სამ მიმართულებაზე. ცუდი, ძალიან ცუდი და კარგი. ცუდი არის ის, რაც არის ხელისუფლება, ძალიან ცუდია ოპოზიცია და კარგია სწორედ ის გზა, რა გზას ჩვენ ავირჩიეთ, ეს არის მეცნიერთა გზა, მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული კრიტერიუმები და მიზნები და ამოცანები, რომელიც პროგრამა მათ შეაგიათ, სწორედ აი ამ პროგრამას, აი ამ ხალხს უნდა დაუჭიროთ ხარი. მე გითხარით, რომ ჩვენ სიებში არ იქნებიან პარტიული ხალხი, პარტიული ნომენკლატურა არ იქნება. ამ სიებში იქნება სწორედ ის, ვინცაც ქართველი ხალხი, ქართველი მოსახლეობა წარმოგვიდგეს მეცნიერთა კონგრესთან ერთად, მოხდება ამ სიების დახოცა და სწორედ ესეთი ხალხი იქნება სწორედ ამ სიებში. აქ იქნება ძირითადად 4 რამ იქნება, 4 კრიტერიუმი იქნება აუცილებელი კანდიდატისათვის. ეს კრიტერიუმები არის სწორედ ინტელექტი, ენერგია, გამბედაობა და წესიერება. სწორედ აი ამ 4 კრიტერიუმით შეირჩევა თითოეული პიროვნება, თითოეული ადამიანი, ვინც მოხდება სწორედ პარტია თეთრების სიაში და აი ამითი მოხდება ფაქტიურად ჩვენი საარჩევნო კამპანიის დაწყება და შემდგომ ეტაპზე გადასვლა. ჩვენ დავალოდებით ახლა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, ესები გადაამოწმოს, მოგცეს სწორედ დაგვარეგისტროს და ჩვენი საარჩევნო კამპანია სწორედ იქიდან დაიწყება და სწორედ მაშინ მივიღებთ უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს, გადავდგათ უკვე მოსახლეობასთან შეხვედრას, პროგრამის განხილვას, ამ მეცნიერთა პროგრამის განხილვას, 21 პუნქტიანი პროგრამისა, რომლითაც პარტიულად ჩვენ გამოვალთ არჩევნებში. ახლა ეს 21 პუნქტიანი პროგრამა სწორედ ბევრმა პარტიამ აიღო ჩვენგან. აიღო ამავე, იმიტომ რომ ფაქტობრივად მოხდა ამ პროგრამების დარიგება სხვადასხვა პარტიებთან, მოსახლეობასთან, ძალიან დიდი რაოდენობით მოხდა ამ პროგრამის გავრცელება, მოეწონათ რაღაც საკითხები, ამოიღეს, მაგრამ საქმე ის არის, რომ მათ აღარიციან ეს პროგრამა როგორ განხორციელდება. სწორედ ის პროგრამის 21 პუნქტი წერემ არ თვითონ პუნქტს თავისი, რომ ვთქვა, განსახორციელებელი გეგმა, ხო, როგორ განხორციელდეს და ეს გეგმა კიდე მათ აღარიციან და ესე რომ ვთქვა, მეცნიერებმა პროგრამა წარუდგინეს, როგორც იტყვიან, ხეზე ცოცვა აღარ ასავლეს, იმიტომ რომ არ არის საჭირო, სწორედ იმ ხეზე ცოცვა იციან იმ ხალხმა, ვინც არ ხზიან და სწორედ ამ საკითხებზე და ამ პროგრამის თითოეულ მუხზე განხილვა შემდგომ ეტაპზე მოხდება და შემდგომ ეტაპზე იქნება საუბარი. სწორედ ეს ნაბიჯი იყოს გადადგმული გუშინ ჩვენმა წარმომადგენელმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, გია კუჭავამ წარადგინა ეს ხელმოწერის ბლანკები, რომელიც დაადასტურეს, ჩაიბარეს და დავილოდებით შემდგომ ეტაპზე როგორ განვითარდება მოვლენები. ბატონო თემურ, მიულოცოთ ჩვენს კილოცავ პარტიაში, რომელიც ძალიან ბევრმა
პიროვნება პარტიის წევრმა ბევრმა ჩვენმა სხვადასხვა საჩვენ სამ პარტიის წევრმა ცოტა უკმაო ძალიან დიდი უკმაყოფილებაც გამოთქვეს როგორ ახლა არჩევნებში ჩვენ ვიქნებითო და ის ხალხი იქნება ვინც პოლიტიკის მიღმა არისო და თქვა მათ უნდა თუ პოლიტიკა შემოვიდნენ ჩვენ ყოველ შემთხვევაში აუცილებლად ესეთ კრიტერიუმებს დავუკმაყოფილეთ რა კრიტერიუმებიც არის ჩამოთვლილი გათვლილი რომელიც მეცნიერთა კონგრესის მიერ არის შემუშავებული და ამ კრიტერიუმით მოხდება ჩვენი სწორედ ამ ნაბიჯების გადადგმა. ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა ეს ოფისში რაც ავთქვით რომ ეს ხელმოწერის ბლანკები დაიკარგა და მათ უნდათ რომ ფაქტიურად პარტია თეთრებს არ მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობა. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ეტაპობრივად თქვათ მოხდეს გარკვეული ნაბიჯების გადადგმა რითაც ფაქტიურად უცხო ხალხის штаბში არ უნდა მოხდნენ რომ ესეთი კიდე ნიუანსი არ გამეორდეს, ესეთი ნაბიჯები არ გამეორდეს და სწორედ ამ მართულებით მინდა ვისაუბროთ, რომ მოსაუბრდელი იყო ესეთი. Ну это დიდი მადლობა რითაც დაიწყეთ პირველ რიგში მეც მადლობით ვიცხებ ხოთო თემურ სასაული რამეები ნახე ამ პერიოდში, ნახე შეშინებული, მაგრამ ნახე ამაყით და ძალიან გაფეთული არ ერთი ადამიანი. ну гауцებული ვარ პირდაპირ მერიის რამდენიმე მუშაკი მოდის სხვადასხვა იმით აწერს დემონსტრაციულად ხელს და შიში არა აქვს ნახი ადამიანები რომელთაც აი უბრალოდ გაუცებული ხარ როგორ შეიძლება და შიში ქონებოდათ და რაღაც ისინი და გეუბნებიან ათასნაირ ამას მესმის ეს სისტემა საერთოდ მე ჩემი აზრი ასეთია რომ ეს სისტემა უბედური რომელიც ქვეყანაში არის რომელიც ადამიანში არსებული ძალიან מחინჯი მხარეები გამოავლინა. ну ესე იგი აი ვინც სისტემა რო არ იყოს ასეთი ის ადამიანები ამას არ გააკეთებდნენ შიში რო არ იყოს დეპრესია ვნახეთ, შიში ვნახეთ, შიმშილი ვნახეთ, შიმშილი შიშია ძალიან ბევრი რა და ესე იგი სასაული რა გააკეთა ამ ხელისუფლება ამას ვერ წაართმევ რომ ყველა ოჯახი რომელიც გამორჩეულია ან რაღაცა განსაკუთრებული დამსახურება აქვს ან რაღაც ყველგან მოძებნა 1-2 კაცი აი რომელიც სხვადასხვა სამსახურში მოაწყო და ოკეი მორიცის კორი კაცის გამო ზოგჯერ თელი გვარი და თელი ოჯახი და თელი ახლობლები ხდებიან რომ რა ვქნათ და შემდგომ ნუ უბრალოდ ერთი რამ მოხდა გასაოცარი რამ რატომ ვერ ხდება ამის გაცნობიერება რომ ცალცალკე ჩვენ ვერ გადავრჩებით ვინც ახლა ფიქრობს რომ მოძებნა საერთვენა ხელისუფლებასთან და შვილისადმე მოაწყო და სადღაც საგადასახადოშია საფაჟოზია თუ ლექტორია თუ პედაგოგია და ან რაღაც წარმოადგენს ან დახმარება აქვს მიღებული და ამით გადარჩებას არის ტყუილი. აი ის გზა, როდესაც ჩვენ გონია რომ ცალცალკე გადავრჩებით არის რევოლუციის გზა. იმიტომ რომ ვერ შეძლებს ვერც ერთი ხელისუფლება ყველა ადამიანი დააკმაყოფილოს ამით, ანუ გამორჩეულს ხდის რაღაც გარკვეულს კლავს ქვეყანაში ესე იგი კონკურენტულ გარემოს, კონკურენტული გარემოს მოკლა ნიშნავს, რომ ადამიანმა ვერ შეძლოს თავის რეალიზება, როცა ადამიანები ვერ აკეთებენ თავის რეალიზებას და უკვე რეალურად ხედავენ, რომ ჭაობში ავმოჩდით, მერე იწყება ქაოსი. ქაოსი იწყებს სწორედ რევოლუციას. აი რეალურად ის გზა, რომელსაც ხელისუფლება ადგას და ადგა წინა ხელისუფლებას და ხელისუფლება ყველა ხელისუფლება 30 წელია რევოლუციური გზით მიდის. და მე უკვე რატომ მოხდა რევოლუცია? რევოლუციას აწყობენ ხელისუფლებები, იმიტომ რომ იქცევიან ისე, რომ სხვა გამოსავალი ხალხს არ შეჭებენ. მე ვნახე ამაკი ხალხი, ვნახე ძლიერი ხალხი, ამით ვარ ძალიან ბედნიერი. აი ხო გეუბნებით უამრავმა ადამიანმა დარეკა და თქვა რომ მე რატო არ მაწერიებთ ხელს და სად მოვიდე და როგორ მოვიდე რაღაც და ასე შემდგომ და გითხარით რომ მერიის მუშაკმა თავის ორი შვილიც მოიყვანა და თელმა ოჯახმა მოაწერა ხელი. მე ამას ვამბობ ყველა იმის პიროვნების მიმართ, ვინც ასე შეშინებული იყო. ეხლა რაც შეეხება ეს მადლიერება ჩვენ დიდხანს გაგრძელდება, ნუ ეგერ სიამაყეს რომან რურუათი დაიწყეთ ჩვენ პირველი, ვინც ჩაობარეთ გუშინ, ხო? ნუ ეხლა უდიდესი პიროვნება არის და დღეს კიდე ამერიკა და მოიკითხა როგორ არის საქმეო და ძალიან ბევრ ამაზე ვილაპარაკეთ და ჩვენ ალბათ გვექნება საშუალება თქვენ ჩვენს რომ მისი მოსაზრებები ხალხმა მოისმინოს და ამ სიაში უამრავი არიან 20 21 22 23 წლის ახალგაზრდები რომლებიც თავისი იმით მოვიდნენ და არიან ვთქვათ რომან რურუაკ ძალიან დიდი ასაკის არ არის მაგრამ ნუ საშუალო ასაკი მაინც არის და 102 წლის ელენე აბაშიძე რომელმაც ნუ აშჯერ დარეკა რომ მე რატო არ მაწერინებთ ხელს და ბედნიერებაა როცა ასეთი პროფესორი დოქტორი ამერიკის ესე იგი აკადემიის მიერ აღიარებული 100 საუკეთესო ენერგეტიკოსთა სიაში შეყვანილი პიროვნება ასეთ რამეს ითხოვს. ეხლა რა შეეხება ჩვენ მოკლედ ვსაუბრობ დღეს რაც მოხდა. მე მინდა ყველას თქვა რომ ვილოცოთ იმ კაცისთვის
და ვინც ეს მოიპარა, ეს ჩვენს ოფისში არ მომხდარა, რო დავა კონკრეტოთ, რომ ჩვენ ოფისი ხო არა გვაქვს ალკე დამოუკიდებელი, აქ რამდენიმე ორგანიზაცია და ძნელია ეხლა ვინ რა გააკეთა და როგორ გააკეთა. ჩვენ შტაბში არ ამგონია რომ ეს მოხდა, ეს უფრო ჩვენ შტაბს გარეთ იყო და გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ტექნიკა ყველაფერი, რაღაცა სხვაგან უნდა გააკეთო, რაღაც სხვაგან უნდა გააკეთო და ბევრმა ამან გამოიწვია, მაგრამ მე ვამბობ, რომ დაახლოებით ხვდებით ჩვენ ვინ არის ეს კაცი და ჩვენ უნდა ვილოცოთ ამ კაცისთვის და რატომ. აი როცა ეს მოხდა, მე ბევრ ვინმეს ახლა ვიცნობ, თქვა, აი უშიშროების წარმომადგენლები, რომლებიც ახლაც მუშაობენ და სხვებს უკითხე და მითხეს, რომ რა ვქნათო ბატონო თემურო, აი სიტყვა მინდა გამოვიყენო, გაკათმების პროცესია დაწყებული რა, არ მეთქარი გაკათმების პროცესი. გაკათება ყოფილა, როცა მოდრიკა ადამიანს და შენ როცა მინდა მაშინ წავაჭრით თავს. წარმოგიდგენია თქვენ გაკათმების პროცესი მიდის. მე ვთქარი ეს გაპეტუხება რომ მიდიოდა, იმისი არა, ჩვენთან უარესი ხდებოდა, მითხრა რომ აი პრაქტიკულად ის გზავირჩიოთ, რომ ყველა ოჯახში ყველგან გყავდეს ვიღაც, რაღაც ერთ წარმოგიდგენო, რა არის ეს საქართველოა ხალხო. ჩვენ ყველას ერთად დავიდგა, ვინც უკვე გააკათმეს იმასაც და ყველას დავიდგა უკვე ამისის, აიმიტომ რომ დაადგება მომენტი, როდესაც თქვათ თუ ასე გაგძელდა ერთხელ მაინც მოხდება რომ მოვა და ნახავენ იმ სიებს ვინ ვინაა იქ გაკათმებულ ზეძახიან იმას რომელიც მიდის ესე იგი შეგნებულად და ფულის იმად და გითხეს პირდაპირ რომ აი ახლა ვაკონკრეტებ აღე რომ ხალხმა იცოდეს მაინც უშიშრად უნდა დავდგეთ და აი გააყოლეს მთავარი რა ყოფილა პოლიტიკური განყოფილება იმაში უშიშროებაში ყველაზე დიდი ფული აქვს პოლიტიკურ განყოფილებას ე პოლიტიკური განყოფილება იმ ჩვენ ხო ვამბობთ პარტიების რაოდენობა სამჯერ მეტია პოლიტიკურ განყოფილებაში ხალხი და ფული აქვს იმდენი წარმოუდგენელი ამიტომ არავითარი გასაკვირი არ უნდა იყოს რომ ყველას მოგვაკითხავენ ჩვენ ვისაც მიაკითხავენ თავისთავად ცხადია რომ იმაში ხედავენ იმ სისტემას რომ შეიძლება აყვეს დაყვეს არ ვარგა ეს საქართველო არ ვარგა დასვენების საქართველო ილია ჭავჭავაძე გენიოსი იყო რომელსაც ყავს რომ მათსავით უნდა გაიჭრიტოს დამსმენი და ჩამშვები და ენის მიმტანიო ესენი ენის მიმტანებად აქციან ანუ ენის მიმტანებად პროცესს ეძახიან გაკათმებას და რომ მოგიდგენია თქვენ გავაკათმეთო ვაკათმებთო ადამიანებს ანუ ბატონთო მოდი შევთო შეიძლება ზრდიან ახლა პავლიკ მაროზოვებს. გასაგებია პავლიკ მაროზოვებს უარესია, რასაც ახლა აკეთებენ, ხო? წარმოიდგინეთ, რომ მინისტრის მოადგილეები რა ვქნათო? მე საიდან ვიცი, რომ ვთქვათ სოფლის მეურნეობის სამინისტროში სამი პიროვნება არის, რომელიც პროკურატურიდან და უშიშროებიდან მოადგილე. სპეციალისტი არ არის მოადგილე. უფრო მეც გეტყვით, გუშინი, როცა ეს გამოიყვანე მაგალითი დამირეკ ერთმა და მითხრა, რომ თქვენ ვიცით თო განათლებაში, განათლების ყველა მოადგილე არის იურისტი. ანუ ამ ორგანოებიდან თან დაკავშირებული ხომ? მივიდა მინისტრი სადაც იყო იქ და თავის იმიდან წაიყვანა ხალხი რა სხვაგან არ არის ხალხო რა რა უბედურება ეს სადღაც იყო რექტორი იქ ვიწყავდა იურისტი ანუ მის ყავდა ხელისუფლებას ალბათ ნუ არ ვიცი ხლა ეს ჩემი ის არის მაგრამ შეიძლება რომ განათლების სამინისტროში იყოს ყველა იურისტი განათლების სამინისტროში უნდა ყავდეს ინტელექტუალები თუნდა იყოს სავსე ხომ ქვეყანა და არიან იურისტები მე ვაკეთებ ხოლმე ჩვენ ანალიზს აემსი რამგომარეობა ამ სამინისტროებში და უწყებებში და ყველა მერიაში განგეობაში უნივერსიტეტში ყველა სადაც კი 10-15 კაცია 2-3 კაც ყიდულობენ და ამის ფული აქვთ თქვენ წარმოგიდგენთ რა ხდება გაკათება უნდა საქართველოს საქართველო უნდა იყოს ამაკი ხალხის ქვეყანა ვაშკაცების ქვეყანა უნდა იყოს ვინც ამ პროცესს ვინც მითხრა იმან მე შევშფოთი და მითხრა მეც ასე რო გავიგე პირველად მაგრამ იქ მუშაობდა და ვიციო რა ვაკათმებთო რა ხალხსო რა ეს ხმამაღლა უნდა ვილაპარაკოთ რომ ისინი ამას ეძახიან გაკათმებას რომ დაიყოლიებენ ვიღაცას რომ აი ხართ მამულში აი ვენა მოგიტანეთ მამულიდან ხართ აი ნაციონალისტებში მოვენა მოგიტანეთ იქედან აი შტაბში ხართ ეხლა პარტია თეთრები იყრის კენს მოგიტანეთ ენა იქედან გაკათმებულს ეძახიან ამათ ქათმები ვერ მოგვერევიან ჩვენ გამორიცხული ეს ეხლა რაც შეიძლება ძალიან ბევრი რამ არის უფრო სწორად აი აგერ მინდა ყველა გავახარო თელი ღამებ კითხულობდით უკვე ამ წიგნს ეს რა წიგნია ამ საქართველოს ინტეგრალური რესურსები ეს არის ის რაც დაიწყეთ ჩვენ მაშინ მეცნიერებმა ბატონი გივი თალაკვაძე ძალიან ცნობილი და საინტერესო პიროვნება დოქტორი მეცნიერების ძალიან დიდი გამოცდილებით აი ეს ედგა სათავეში როდესაც
ჩვენ მაშინ ჯერ კიდევ წინ საქართველოს და მერე ვთქვათ აი პარტია თეთრებში ერთ-ერთი მთავარი ფიგურა იყო ბატონი გივი თალაკვაძე და აი ახლა გამოცეს წიგნი აი რომელიც არის გაგრძელება იმისა რაც ჩვენ გავაკეთეთ 2010 წელს 2010 წელში გამოვეცი ჩვენ ინტეგრალური რესურსები ანუ საქართველოს დღეს ხვალზე ანუ იყო ლაპარაკი რაზე რომ აი რისი რა რესურსები აქვს ქვეყანას პირველი ეს იყო ხונה ვიცოდეთ რა რესურსები აქვს ქვეყანას მეორე რა მდგომარეობაშია ქვეყანა და მესამე ამ მდგომარეობის ქვეყანაში ეს რესურსები როგორ მოიყვანოთ მოქმედებაში მე მიხარია რომ მეცნიერთა კონგრესთან დაკავშირებულმა და სათავეებთან მდგომა პიროვნებებმა აი ეს წიგნი გამოცეს აი ამას პირდებით ჩვენ ქვეყანას ჩვენ ამაზე ვმუშაობთ ეს არის ჩვენი სიძლიერე ამას რომ წაიკითხავთ ახლა ბევრი არ ნახეთ საქართველოს მიწის რესურსები, საქართველოს ტყის რესურსები, საქართველოს წყლის რესურსები, საქართველოს წიაღისეულის რესურსები, საქართველოს ენერგეტიკული რესურსები, საქართველოს ბიოლოგიური რესურსები, საქართველოს რეკრეაციული და ტურისტული რესურსები. უნიკალური და გააკეთეთ ჩვენ? როგორ? გააკეთეთ არა მაგაზე არა საქმეშია რეს სორდაცვამ თქვენ საკითხს რომ ესე იგი ეს არის ის რაც საქართველოს ფიზიკურად აქვს მაგრამ 90% არის გაცემული სხვაზე. ამ წიგნმა მე შემშალებო შენ აი ყველაფერსო თავი დავანებოთ აქ არის ესე იგი მოცემული შინამეურნეობების ერთი საშალო შემოსავალს გააჩნდა ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის ყიდულებით უნარიანობა ჩვენ ვამბობთ რომ 1000 ლიტრა საწვავი რომ უნდა იყიდოს ერთი თვის ხელფასით ხო ნახეთ თქვათ საწვავი ხო აქ ელექტროენერგიას ჩვენთან ყიდულობს 14% ფარგლებში ვიდრე ყიდულობს ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში მას შეუძლია იყიდოს 100% ჩვენთან იმის 14% მოცულობას ელექტროენერგიის თანაც ჩვენი ფასით იმ ფასით კი არა იმ ფასით რო იყოს 2% იქნება და შეიძლება ესე იგი ბუნებრივი აირის ჩვენ აირი უფრო მეტი ჩვენთან უნდა იყოს უფრო იაფი და რაღაც ვიდრე ამერიკაში ყიდულობთ 25-26% ფარგლებში ჩვენ ესე იგი წარმოიდგინეთ რომ ერთ კაცზე გაანგარიშები საერთოდ იზომება ამ ლიტერატურამ ახლა მე ბევრი რამაში რასაც ვაკეთებდი ჩვენ და საერთოდ მე შევესწრები რომ ამის ანალიზი სერიოზული წარმოვადგენიო ისევე როგორც მისი ავტორები მოვიწვია ბატონი გივი ბატონები გივი თალოკაძე და იოსებ არჩვაძე მაგრამ იქ იყო ლაპარაკი ციტრაზე რომ ელექტროენერგია ერთ კაცზე გაანგარიშებით რაც იხარჯება ქვეყანაში აი ის არის მაჩვენებელი რა მდგომარეობაშია მიუხედავად იმისა რომ ენერგოტევადია ჩვენი ესე იგი ეკონომიკა და ჩვენი საწარმოები, იმიტომ რომ ძველი საბჭოთა პერიოდის და მაღალტექნოლოგიური ესენი არ აგვაქვს ჩვენ ჯერ აპარატურა არ აგვაქვს, მიუხედავად ამისა 20-ჯერ ნაკლები ელექტროენერგია იხარჯება ერთ კაცზე გაანგარიშებით ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვაგან და თან ისინი გვეუბნებიან რომ თქვენ რო თბილისის ქუჩები და განათებული და რაიონებში ასე ჩვენ ვერ ვანათებთ, ანუ იქ ანათებენ საქმის კეთებას აქ გადაჭარბებულია რომ ხალხი დაუთრა რა რა განათებულია მე მაგალითად პარიზი ხო იცი რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე განათლებული ქალაქი ფრანგებმა მითხეს ამასო ქალაქის მერს ჩამოვაგდებთ ასე განათლებული რო იყოს ნუ ნახა მაგრამ რა თქმა უნდა ცენტრება სხვაგან შეიძლება ყველგან ისე არ არის მაგრამ აი ჩვენთან ხედავ როგორი აი როგორ ატყუებენ ეს არის ფაშიზმის რა იყო ფაშიზმი ფაშიზმი იყო აგებული გარე ფაქტორებზე აი თქვა შეღებილი, გადახურული, ლამაზად გაკეთებული მიწის ქვეშ კომუნიკაციებია თბილისის ეს წიგნი სადასტურებს ამას, ეს არის კატასტროფა. ვინმე რომ მოვიდეს და გითხრას რომ აი თბილისის გთქვას რომ მე მაქვს ერთი 200 მილიარდი და ჩავდებ თბილისის რეკონსტრუქციაში, რომ მიცეთ ნებართვა და დაიწყებ შესავლას პირველი რიგში მიწის ქვეშ რაც ხდება, გეტყვის ავაშენებ ახალ ქალაქს ახარ მინდაო. აი ეს რეალობა. აი ამაზია აგებული დღეს ძალიან ბევრი რამ. აი მიხვდით თქვენ რასთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი და ამიტომ მინდა ვთქვა რომ ესე იგი ჩვენ დღეს რეალურად აი ამ ნახევარი საათის ფარგლებში მოგვეცემა საშუალება რომ კიდე რაც დაგვჭა რომ ბევრი რამ ამ წიგნთან დაკავშირებით ვისაუბრო ვთქვა და მინდა გითხრათ რომ მოგილოცოთ რომ ასეთ წიგნი დევს მოგილოცოთ ყველას ვინც მეცნიერთა კონგრესთან ხარ დაკავშირებული, იმიტომ რომ მეცნიერთა კონგრესი დაიწყეს საქმე და მეცნიერთა კონგრესი აგრძელებს ამ საქმეს და რაც თქვენ თქვით ბატონ თემური აქ მინდა მას შევეხო რომ ესე იგი ბოლოს და ბოლოს ყველას უნდა გავაგებინოთ ჩვენ რომ რას ნიშნავს პოლიტიკური გუნდი? ეს არ არის თეთრების პოლიტიკური გუნდი. ეს არ არის მამულის პოლიტიკური გუნდი. ეს არ არის თქვენი ყოლი ნაციონალისტთა ერთობის პოლიტიკური გუნდი.
ეს არ არის მეცნიერთა კონგრესის მიერ შედგენილი პოლიტიკური გუნდი. აი დააკვირდით თქვენ რა ნაბიჯი გადავდგით ჩვენ ამას უნდა ამაყობდეს ყველა და ამბობდეს რომ რომელი ჩვენ ვთქვით რომ პარტიებს გარეთ უფრო საინტერესო ხალხია ვიდრე პარტიებში. ეს დაადასტურა თუნდაც აი რაც მოხდა ევროპულ საქართველოში გუშინ ნახეთ ალბათ ხო არის შედეგი უკვე შეგინ დაერიან ერთმანეთს. ყველა პარტიას დაერევიან შემით იკე ისეთი ომი მიდის პირველ შვიდეულში მოხვედრისთვის და მეორე შვიდეულში მოხვედრისთვის ჩვენ ამისთვის თავისუფალი ვართ ყველაფერი ამისგან აბსოლუტურად. აი რომ ადგეს დღეს აი ხშირად მიყვა დავით აღმაშენებელი და რომ ყველა მიგზნოს ეს დავით აღმაშენებელია პარტიის შვიდეულში ვერცერჩი აი სადაც ეს მაფიოზები არიან ძირითადში და არიან ეს როგორც იტყვიან ოლიგარქები და მაფიოზები არიან იმ შვიდეულში ვერ მოხდება ხოცავენ უკვე ერთმანეთს რომ შეერთა შვიდი რვა პარტია შეერთება მოხდა იმის იყო და ახლა დარაჩენი შიგნით ყველა გულმოსულია ახლა რომ გამოჩნდება რომელი რომელი ადგილზეა შიგნით დახოცავენ ერთმანეთს უკვე კონფლიქტი გარეთ კი არ არის მარტო კონფლიქტი არის პარტიებში ანუ მეცნიერთა კონგრესი მიდის სულიად სხვა გზით რომ ხალხმა დაასახელა კაცურად აგერ გამოაქვეყნათ პირველი 15-ული ვინ არის შეიძლება აქედან პირიქით ახლები და უფრო საინტერესო ადამიანები მოხდნენ არავინ არ ამბობს რომ ეს არის პირიქით მიდის ამის ის აი დღეს მაგალითად აგერ ჩვენ ვიყავით რაღაც გარკვეულ შეხვედრაზე მე დღის განმავლობაში 20 ასეთი ის დავარიგე დღეს და ვაზლებ ყველასთვის ვეუბნები აბატონო რომ იძახეთ როგორ არის აბა აკადემიაში მეცნიერებს სპეციალისტებს Facebook-ზე გამოქვეყნებულია აწერი ამას ને გვითხარეთ ვის გარეშე ვერ წარმოგვიდგენია საქართველოს პარლამენტი საქართველოს ხელისუფლება და მეცნიერთა კონგრესი აი ასე ხალხისგან წამოვა წინადადებები კრიტერიუმები შეიმუშავა მეცნიერთა კონგრესმა და წერია აქ რომ პარტიიდან პარტიაში მორბენალი არ გინდათ ფული ვინც მიიღო არ გინდათ ძალიან ძიმე კრიტერიუმებია ბევრმა დამირეკა და მითხრა ესო თქვენ მასაძებთ ხო გახსოვ ჩვენთან რო არის ლაპარაკი რო ტიფიანზია ხო თუ ესა არა ხო მასე ასეთი მხოლოდ ყიფიანი იყო რო არის ხო გამოთქვერგო ხო რაღაც ხო ნუ ეს აი ზუსტად გვევლებიან რომ ასეთი ხალხი ისე ხალხი ზემნა დაგეწო ეუნები კი ასეთი ხალხი არის და არის ყველაფერი ესენი და ამიტომ ჩვენ თეთრების ხაზით რო აგერ არის მამული მაგრამ კიდე კაი რო არ ვიყარეთ მამულის გმით რომ დღეს მივედი საარჩევნო კომისიაში და გარე დამხთა პიროვნება მეუბნება რომ კენს ვიყრი რა ქვია მამული და სარწმუნოება ენა დაუვიწყებია მეორე კიდე ეგეთ მამული ენა სარწმუნოება ესე იგი მამული ყველა პატიოსნად აი ეგეთ თქო და მამული მაგრამ ეგ აირეოდა ყველაფერი ერთმანეთში და ჩვენ იწერება პირდაპირ ყოველგვარი პარტიის და რაიმის გარეშე თეთრები ამ თეთრებში პოლიტიკოსები არ იქნებიან პარტიის წევრები არ იქნებიან დიდი მადლობა თეთრების წევრებს დიდი მადლობა თქვენი პარტიის წევრებს უულებაც ერთი რამ გავიზიარეთ რომ დღეს ამ ეტაპზე ამ სიტუაციაში თუნდაც ჩვენში არის კარგი პიროვნება მაგრამ უპარტიო კაცის ჯობს და პარტიის გარეთ არსებული კაცის ჯობს იყოს ამ ეტაპზე რომ მშვიდობა დამყარდეს ქვეყანაში ეროვნული თანხმობა იყოს და ეს ნაბიჯი ანუ თეთრები ეს არის მართლა მშვიდობა, წესიერება, პატიოსნება, ეროვნული თანხმობა. აი ასეთი ვისაც ვინც თეთრებს მიცემს ხმას, აძლევს საკუთარ თავს ხელისუფლებაში ხმას. ნამდვილად ამიტომ არის საერთო თეთრები პარტია, რომ სწორედ სუფთა ხალხი იქნება ამ თეთრებში. ეს კრიტერიუმები რაც ჩამოთვალეთ, ამ კრიტერიუმებს საუცილებლად გაითვალისწინებთ ყველა. საერთოდ არჩევნების დროს ყველაფერზე უნდა იყო მოსალოდნელი მეთუმეტეს საქართველოს. ახლა აი ამერიკაში ტრამპს ხური გაუხრიდეს და ახლა ჩვენ ახლა რაღაცა ფუცლები დაუკარგია ხელმოწერის ბანკები. დეტალი არავი არ მოსულს, ასეც კარგია. ამიტომ პათოლოგია ჩვენ ახლა გაგიკაცმეს ვიღაცა იყო. არჩევნების წინ თავისთავად ველოდებით წინ არჩევნებზე ვიცი თუ ცემატყება იყო ქუჩაში ხო ერთმანეთს პარტიები დიდი პარტიები დაერევნენ ერთმანეთს და მე მგონი კიდე კაი რო შეხვდნენ მოხდა და მარტო ცემედი გადარჩა ხო საქართველო აა ეს ხო არჩევნები რო იყო აი ამ ხელისუფლება გამოსა ამინისტია და შეიწყალა პატიმრები ძალიან კაია ჩვენ მივესალმებით ამას ესეთ აქტებს რომ ამიტომ გაუკეთეს იმის იმას რო ქვია საარჩევნო კომისიას ბებერთელა ის ესეთ რომ შემოაყვნა საარჩევნო კომისიას სამარცხვინო ეს არის სამარცხვინო მდგომარეობა დღეს ერთი ფაქტი რა შეიხარჯება ფული რუსეთმა და ამერიკამ გაცვალეს პატიმრები ხო
ასე იქაც საარჩევნო კამპანიის დროს იქაც ერთი და იგივე მეთოდები ეკავათაც კარგად დაიმუშავეს, იმიტომ რომ ეს პატიმრები ხო შეეძლო თქვა შარშან გაეთავისუფლებ ვინათ ხა არჩევნების წინა პერიოდში რომ ხდება ეს ყველაფერი, სწორედ ამაზეა საუბარი, რომ იგივე არჩევნების წინა პერიოდში მოხდა ამერიკაში რუსეთმა და ამერიკამ ეს ქურდების გაკათმებული იყავთ როგორც იტყვიან ფაქტიურად ეგეგან ხარ გამოდიოდა როცა მივა ქურდი და პოლიტიკაში ჩაერვა ხმა ამას ამთავრებულია უკვე მე ხო არ მაჩნია სწორედ რომ ხმა ქურდი არა პოლიტიკაში ხო ქურდი ხარ წადის ეგასაც მიაკეთე ხო ამ პოლიტიკაში როცა ელევი ეს უკვე ქურდი აღარა ქურდი მაშინაა საშიში პოლიტიკოსთან ერთად რო დგება და ერთად რო არიან თუ ისე იყოს რა ეს მაფიოზობა გამოდის ასე რომ ვთქვა უკვე ქურდი ეს არის საქართველოს აი რა სიტყვით ახლა არჩევნების წინა პერიოდში მე როგორც ახლა პოლიტოლოგი ამ საკითხზე კარგად ხედავთ შესავლელი პოლიტიკური მიმართულებით რას უნდა ველოდეთ კიდე ახალ დარტყმას და რა უნდა მივიღოთ ზონები რომ რაღაც ცოტაში უნდა დავიწყოთ თქვენ ახლა ახსენეთ რომ რუსეთმა და ამერიკამ ამ დასავლეთ ევროპაში გაცვლეს პოლიტიკატი მაგრამ ეს რაღაცნაირად ეცი ომის დროს რო იყო ხოლმე თქვა გერმანია და მას ოცნა რა ქვია თქვენ ოცნა რაღაც ესეთი ესე იგი ჩაიყვანეს თურქეთში ამერიკამ ის ჩაიყვანა რუსეთმა ის ჩაიყვანა ამერიკამ გაცვლეს რაღაცა კაი ხანი ეგეთი რაღაცები არსვენია და არ გაუგია ხა ცოტა აი ყველაზე მაგენდი გაცვლა ახლა ბატონ თემური თქვენ უფრო მეც უფროსი კაცი დადებით მე და ბატონ თემო მაშინ შედარებით ბავშვები ვიყავით, შედარებით ბავშვები ვიყავით, თორემ თუ 1975 წელს, როდესაც ჩილეს კომუნისტთა ლიდერი ლუის კარლონი გაცხადეს დაანცობ საბჭოთა დისიდენტებს, რუსეთში ის ვერ გატეხეს, როგორც მერაბ კოსტავა ვერ გატეხეს, ისე ვერ გატეხეს ვლადიმერ ბუკოვსკი. და ორივე ეს ციხეში და 1975 წელს ვლადიმერ ბუკოვსკი გაცხადეს ლუის კარლონის გასტომ ნამდვილი ჟენევაში მოხდა. აი ეს ერთი მაგრამ დაცლების გამომობა შემოხდა ხო ერთი ფაქტი. არა, ნუ მე ხთებოდა მაგრამ ასე საზოგადო მოყვწა აი პოლიტიკოსების ასე გასვლა არ ხდებოდა. ესეთი მასშტაბით ან ორივე აეროპორტში დახვდა იქიდან ამერიკის პრეზიდენტი დახვდა რუსეთიდან რუსეთის პრეზიდენტი დახვდა ამერე ძალიან ისე მოყვწა დიდი ჩაფუტებები და დიდი გმირულები და რუსეთმა დიდი ქართული ქურდები გამოუშვა გარეთ. მიიღო ეს ცალკეზე გადაწყვეტილება კიდე აქ გამოვიდა ყველანი. მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ ამ ქურდებსაც უჩებდი რომ თქვენს გაკათმებენ და დადეკით კათმა კაცებად დარჩით. ბატონ თემურს ვაჩო არის ეს რა მე მქონდა რომ საუბარი ზოგ უშრების თანამშრომლებთან ჯერ კიდევ შევანის პერიოდში პოლიციის თანამშრომლებთან მათ შორის მაღალჩინოსებთან ბერმაშილბას ყველა კანონიერი ქურდი ახლა რასაც აი თითქმის ყველა კანონიერი ქურდი თავი დროზე იყო დაკავშირებული უშიშროებასთან ან მედესთან მაგრამ უფრო ძილად ეს იყო დაკავშირებული უშიშროებასთან მხოლოდ ერთადერთი ვიზაც პოლიციელებს და უშებს ამბობ ერთი ყო ერთადერთი კანონიერი ქურდი მე ხა იმის გვარც ახლა უთვათ ვერ უსერ მომიტევთ ნუ რომელიც ანდროპოვის დროს მოკლეს და დღეს მართლა ისიც ვერ გატეხეს ის იყო აი ნაგდი კანონიერი ქურდი რომელიც მისდადო აი კლასიკურ ქურდულ კანონში გეთახმებით მე ბადნოგია მე ამიტომ ვამბობ რომ მე მეშინია რუსეთში გამდიდრებული ადამიანების ქართულ პოლიტიკაში მე იმას კი არ ვამბობ რომ საერთოდ მეშინია საქართველოს ქართულ პოლიტიკაში იმიტომ რომ რუსეთში ვერ მდიდრდებიან ხელისუფლების გარეშე და ქართველი ქურდების გარეშე ვინც მდიდარია აქ და რეალურად ახლა ჩვენთან ძალიან ბევრ პატრიოტებს და იმას უმეძახიან აქ და რა ვიცი ათასნაირი სახელები დაირქვეს რაგვარი იყო ეს პროკურორმა ფერქვეჭ გაიდო მის ხალხმა ყველა ესენი აგერდა ცემეს და ხალხი ჯერ კიდევ ვერ არის მეხვედრილი იმიტომ რომ რეალურად კი ხედავ ძალიან კარგად რომ როგორ აფინანსებს გარედან თქვა დასავლეთი თავის ხალხს როგორ აფინანსებს რუსეთი თავის ხალხს და აი ყველაზე ცოდვა არის მაგრამ ყველაზე დიდი მხარდაჭერა უნდა მიიღოს საქართველოს იმ ხალხმა რომელსაც არც დასავლეთი აფინანსებს არც რუსეთი აფინანსებს თუ საქართველოს გადარჩენა გვინდა ეს გამოხსნა როდარ დუმბაძის წიგნის და თვითონ დადიმას რამდენი მოიპარეა მე მილიონ შეტო მოიპარე და რომ ქურდულო შეიძლება ნიგა გოპარული როდა და აი მილიონ შეტებს როი პარავე ესენი ქურდები ადამიანები მილიონებს და მილიარდებს ხოლო რაღაცას მოიპარავა ის ქურდულო რომელი უფრო კანონერი ქურდია ხა მილიონ შეტო მოიპარა თუ დოსტოევსკი ფრაზა რაცაც ხდებოდა შენ თუ რუსეთში მოიპარე ხაზნაში იგივე ხდება საქართველოსაც ხაზნაში ჩაყავი ფულიო და მოიპარე მილიონებიო შენ პატუსაძემ კაცი ხო რა მაგრამ შენ თუ ბაზარში მაღაზიაში ერთი ბუხანკა პური მოიპარე ეგრე
ხატორი გადი გაბიშო შენ ჩვენ ქურდი ხარ პოლიტიკაში წვიმე ისე თქვა კანიში მომწოდე ერთი რამე მე აქამდე არ ვამბობდი ამას მაგლე მაგრამ ეხლა უნდა ვთქვა ძალიან ბევრი ვინმე უკრის რომ მე ხშირად შინაგან საქმეთა მინისტრს საუბრობ იმიტომ რომ ჯერ ერთი შინაგან საქმეთა მინისტრი ყველას ეშინია მის სახელზე უშიშროების მინისტრი ორთავზე რა თუ არაფერი გაიგე თუ წასი ერთი ცხოვრი ის იგი შინია მათ მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ერთი რომ ქუთაისში როცა ვიყავი ერთ-ერთი პიროვნება სთან მისულა წერალიკაცია და მისულა ერთი ქურდი და ვთქვას ეს კაცი რო გამოდისო ხო გაგვაპოკა ჩვენო იქ ქურდებზე რო გამოვედი მე და ვთქვი ხო გაგვანადგურა ყველანიო მაგრამ ბიჭო ჩვენზე რო ლაპარაკობსო მაგრამ ჩვენ სახლებზე რო ლაპარაკობსო და რაღაცებს რო ლაპარაკობსო შინაგან საქმეთა მინისტრის სახლები იცისო წარმოგიდგენია და მე ვუთხარი იმას რომ უყუროს ტელევიზიით ყოველთვის გამოვალ და ყველა გადაცემაში ვახსენე რომ მე არ ჩინა გასაკვეთა მერისის მეშინია და ვუთხარი ასეთი რამ რომ თქვენ ხო ეხმარებით მეთქი ყველა ეს ქურდები და ესენი ეხმარებით ოცნებას ეხმარებოდ დაცემ მოძრაობას ეხმარებოდით ოცნებას ერთმაც უბედურად დაამთავრო და ვისაც ეხმარებით თქვენც ესენიც უბედურებად დაამთავრებენ მაგრამ მე ვეუბნები რომ მე გეტყვით მეთქი და ხა ვამბობ პირულად აგერ ხმამაგლა რომ ბიძინა ივანიშვილის გადარჩენა არ არის არჩევნებში გამარჯვებაში. ბიძინა ივანიშვილის გადარჩენა არის იმ მაფიოზური კალის გარღვევაში, რომელიც თვითონ შექმნა და ძალიან ბევრი ეს კალი თვითონ შექმნა, მაგრამ ამ კალში ჩართული არიან საბჭოთა პერიოდიდან, შევარდნაძის პერიოდიდან და სააკაშვილის პერიოდიდან ეს მაფიოზები. ამას თუ ვერ გაარღვევს ბიძინა ივანიშვილი ვერ გადარჩება, იმიტომ რომ როგორც თვითონ ქურდებიც ამბობენ, მინისტრებს რო ქონება აქვსო, არც ეს ქურც არ დაგვესიზმება ესო. ამას ლაპარაკობდნენ სააკაშვილის მინისტრებზე, ამას ლაპარაკობენ დღევანდელ მინისტრებზე. თქვენ ბატონო ბიძინა პასუხი უნდა მოგეთხოვათ სააკაშვილის მინისტრებისთვის, რომ საიდან ქონდათ ეს ქონება და თქვენ იმათ პასუხი არ მოთხოვეთ, იმიტომ რომ მათ დასავლეთი იცავდა და ეხლა თქვენ უკვე რეალურად ესე იგი პრაქტიკულად ესე იგი საკუთარ მინისტრებს იცავთ, გეშინიათ იმაზე, იმიტომ რომ გაკათმებული ხართ. ეს მინისტრები არის კათმები. რეალურად თვითონ რაც მითხეს ესე გაკათმებაა, იმიტომ რომ ამოიღებს რომელიმე მინისტრი ხმას, წააჭრის ბიძენ ამაშვილი თავს, რადგინდა დამნაირი მინისტრობა და რადგინდა ესეთი კათმები მინისტრებად. ესე ბატონო თემო, ქართველებს სხვანაირი ხალხი ვართ რა. ქართველებს მაგა არ შეიძლება და რაც იმიტომ რომ იტალიაში შინაგან საქმეთა მინისტრი სახლი გახურდეს ქართველებს. და იქ იტალიელი მაფიოზებიც ვერ შეაღწევენ, იმიტომ რომ იქ დაცვა არ აყავს, აქ დაცვა აყავს და დაცვები დადიან. შინაგან საქმეთა მინისტრი იტალიის დაცვით არ დადეს. აი ეს იცოდეთ, დაცვით არ დადეს. ბატონო, შეიძლება კიდევ შევარდნაძის დროს აღარ მახსოვს თემურ მიკაძე იყო თუ არა შინაგან საქმეთა მინისტრი და აცო ამ ქურდებთან რომ მიდიხარო საქმის გასარჩევა თუ ჩემთან მოდით მეგალითი თუ ცოტა მოვა რა ქურდი. ეცოდა საქმეს ყველაფერსო და მაგრამ ეს რა რადგან ეს სახმარო რა მეთქვით კი გახსოვს რომ ისინი რომ მივიდნენ გუმბარიძეს და რომ მივიდნენ უშიშროების აგენტები თქვენ ხართო გენერალი ვარო ბაგებეს და აგენტები თქვენ ხართო ხმავე რა მოიწეს ბავშვი ხარ კაცო სიმართლე ხარ ხარ შეიძლება შენ თუ არა ზუსტი იყო ჯერ კიდე უზენაეს საბჭოს ხდომა ერთ-ერთი იგი შეიძლება ბავშვი ვიყავი და ამოდით უკვე 2-3 თვით ადრე სანამ გარდაიცვალა ბატონი ალექსი ინაური და ვინც უზენაეს საბჭოს ხომ ანახებდა უმრავლესობა და ბატონმა ინაურმა როცა თქვა აი ეს ბოლში პალავე დიდი ხული მაიმიას ვიდა მიწელი მანუ ნახევარი მეტი ჩემი ну საერთოდ პოლიტიკა ესეთ რაღაცა ეხება და აი სწორედ ახლა ფაქტიურად ის მიდის ახლა აი ესე მოხდა რომ რამოდენიმე გადაცემას უყურე და აგრეთვე ძველი ოპოზიციის ტელევიზიებიდან და ну ახლა რაღაცა სასაძაგლესაც ამობენ ტყუილ მართალს ურევენ ერთმანეთში რომ ადამიანმა ვერ გაიგოს რომელია მართალი რომელია ტყუილი იმიტომ ახლა ჩვენ პოლიტიკაში ვართ და ახლა ჩვენ უკვე ადვილად გავარჩევთ რა არის სიმართლე რა არის ტყუილი და ნუ ემზადებიან უკვე ფაქტიურად მზადება მიდის იქით რომ უკვე წინასწარ გეგმავენ რომ არჩევნები გაყალბებულია და გაყალბდება და ნუ რაღაც ნაბიჯების გადადგმა მიდის და საერთოდ ასეთი გამოთქმა არის რომ რევოლუციას აწყობენ ფანატიკოსებიო და ხელისუფლებაში მოდიან მე ნაძირალებიო ამიტომ რევოლუცია ვარ მოხდეს და ნაძირალები ამოვიდნენ ხელისუფლებაში სწორედ გააჩნია რომელი რევოლუცია კუჩის რევოლუცია უდიდორი ინტელექტუალური რევოლუცია და ხანდა არენდი აი რასაც ჩვენ უნდა მოვახდინოთ ეს
ჩვენ და ვინც ხმას მიცემს თეთრებს, ეს არის ინტელექტუალური რევოლუციის მონაცემი. აი, ბატონო, ხან დავენტი, წერდა პრომატკმენინერებს თავის ნაშრომში, არიბაჟოვსი, როგორც თავის ნაშრომში, თავის მონოგრაფიაში რევოლუციაზე. ის ხელისუფლება, რომელიც ხელისუფლების სათავეში მოდის, რევოლუციის გზით ის ყოველთვის არის ტოტალიტარული ძალა. და ის ქვეყანას ყოველთვის დაეყრება ისევ აი უშურებს და ისევ ტოტალიტარულ ძალებს და ტოტალიტარულ მეთოდებს. ჩვენ ამის ნათელი მაგალითი ქვენდა თუნდაც ვარდების რევოლუციის შემდგომ მიხელცო და დღევანდელი გაა. ბატონო გია, თქვენ ერთ ამ თეორიებში და ჩვენ ბედნიერებაა საერთოდ აი თქვენთან ურთიერთობა ყველას და ძალიან დიდი მადლობა რომ ასეთი გუნდი ჩამოყალიბდა და რაღაც არამარტო აქ პირდაპირ ეთერში როგორ თავისუფლად ვართ და რამე თქვა ურთიერთობა ჩვენი ასეთია და ბედნიერებაა ჩემთვის, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ელა თქვენი თეორიიდან და მეც ახლა ძალიან ბევრი რამ ეს თეორიული ისინი ვისავლე კიდევაც უცხოეთში რაღაცა და ესე იგი კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ არსებობს ასეთი თეორია რომ ნებისმიერ ქვეყანას მართავს ხუთი ძალა. ეს არის ინტელექტუალური ელიტა, ეს არის ეკონომიკური ელიტა, რომელიც ყველას აერთიანებს, აი სხვადასხვა მიმართულების სამართლებრივი და არსებობს პოლიტიკური ელიტა. არსებობს ბიუროკრატიული ელიტა და სამხედრო ელიტა. იმის მიხედვით, ვინ მართავს ხელისუფლება ქვეყანას, იმის მიხედვით არის ქვეყანა ან დემოკრატიული, ან კიდე სხვა სახელი ქვია. დემოკრატიული არის მხოლოდ და მხოლოდ ის ქვეყანა, სადაც მართავს პირველი სამი, ან სამივე, ანუ სამიდან ორი, ან სამიდან ერთი. ანუ სადაც მართავს ინტელექტუალური ელიტა, სადაც მართავს ან ერთად ინტელექტუალური ელიტა, პოლიტიკური ელიტა და პარტიული ისა რა ქვია, პოლიტიკური ელიტა და ეკონომიკური ელიტა, ეს სამი. საქართველოს უდესმე ამ 30 წლის განმავლობაში გინახავს, რომ საქართველო მართა ამ სამმა. მაგრამ ნახეთ როგორია მეორე თეორია, თუ ამ სამთან ერთად, თქვათ არის სამივე, მაგრამ არის ბიუროკრატიული ელიტა, ის არ ითვლება დემოკრატიულ ქვეყნად. ჩვენთან პირველი სამი მე არაზოს არ მინახავს, მაგრამ საქართველოს 30 წელია მუდმივად მართავს ბიუროკრატიული და ძალოვანი სტრუქტურების ელიტა. აი ეს არის პოლიციური სახელმწიფო. პოლიციური სახელმწიფო სადაც მართავს, ის არის მაფიოზური ქვეყანა. ეს ცნობილია, იმიტომ რომ თვითონ ესენი ხდებიან მაფიოზები. იმიტომ ჭირდება მას პოლიციური სახელმწიფო, რომ ვიღაცაა დასაცავი და იცავენ ამას. ბიძინა ივანიშვილის თუ არეშინია ხალხის და ხალხი იქნება მისი დამცველი. თუ გადადგამს ამ ნაბის, რაც მიუმართეთ ჩვენ და კი რაც უფრო მეტი დრო გავა, ბიძინა ივანიშვილის მტრები არიან მისი რგული. ჩვენ ვეუბნებით რომ თქვენ საჭირო ხართ ქვეყნისთვის გაერივით, მაგრამ არა პოლიტიკაში. თქვენ საჭირო ხართ იქ რაც იცით თქვენ და იმ საქმეში ვერცეთ ვერ შეგედრებით ჩვენ და სამივე ცოდნა ვერ შეედრება რაც მან იცის, მაგრამ პოლიტიკაში სადაც არ არის და საერთოდ ერთ რამეს მინდა ჩვენ ცალკე გქონდა ამაზე საუბარი ადრე და კიდევ უნდა გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ბევრი აი ამერიკაში თუ არ დაიბადე პრეზიდენტი ვერ ხვდები, ხო? და კიდე მეორე დაიბადე, მაგრამ ბოლო 20 წელია თუ იქ არ ცხოვრობ, პრეზიდენტი ვერ ხდები. საქართველოში ნახეთ ახლა გაყავით, გაყევით ვინ არის დღევანდელი პრეზიდენტი? საერთოდ არ უცხოვრია ამის იმაში. არ დაბადებულა საქართველოში, არ უცხოვრია ჩვენთან. ბიძინა ივანიშვილი 20 წელი არ უცხოვრია ქვეყანაში. საერთოდ წასული იყო გარეთ. ანუ ამერიკას რაც ამერიკა რატოა ძლიერი? იმიტომ რომ იქ პრინციპები აქვს ძლიერი. ახლა მე გუშინ ერთმა პიროვნებმა მახლობელმა მითხრა და მას ძალიან დიდი იმიტომ რომ თვლი რომ აი ნაირი ხალხი უნდა იყოს სიაში ჩვენთან. აი როგორც ვთქვათ, ბევრია ძალიან იმაში როგორც ემიგრანტი, მაგრამ აი არის ერთი ასეთი პიროვნება ელენე ხუციშვილი. აი რომელიც მიმაჩნია რომ და ძალიან დახვეწილი, ძალიან კარგი, საინტერესო რამეებს გვაწვის ინფორმაციებს, აი მან მოგწერა რომ საღამოს 8 საათიდან დილის 8 საათამდე, ესე იგი ელექტროენერგია ნახევარფაშია იმაში რა ქვია და შაბათკვირას ნახევარფაშია. თქვენ გინდათ რომ იაფად მიიღოთ ელექტროენერგია და ამიტომ მუშაობთ შაბათკვირას და აი ამიტომ ყველაფერი სხვანაირადაა და საბანკო სისტემებზე საოცარი ინფორმაციები მოგწერა და მითხრა რომ თქვენ რომ იმდენად ბევრს ლაპარაკობთ ამერიკასთან დაკავშირებით, თუ ბევრს შთაბეჭდილება რჩება რომ თქვენ ამერიკული მე ვამბობთ რომეს, ამერიკის ეს ლანძღვა რომელიც არის ქვეყანაში არის შეცდომა. ამერიკის სადმი მორჩილება იყო შეცდომა, რომელიც იყო აქამდე. ბიძინა ივანიშვილმა ყველაზე დიდი მორჩილება გააკეთა აი ამ ბოლო პერიოდამდე. როგორც ამერიკელებმა მერე უთხეს, რომ 10 წელი ხო იყავი, 12 წელი და ეხლა უნდა წახვიდეო, მერე დაიწყო უცნებაში განგაში. თორე მანამდე ყველანი კი ხედავდით როგორი იყო. ეს არ არის თქვა ბუნებრივი ხალხს როგორია ჩვენთან. ეს არის იმის გამო, რომ უთხეს უნდა წახვიდეთო. ვის ეშინია ხელისუფლებიდან წასვლა? მაფიოს.
ეს არეცხინოს არავის, იმიტომ რომ კორუმპირებულ პიროვნებას არ არის ისტორია ასეთი. შენ თუ წესიერი კაცი ხარ, პირიქით წახვალ და შეხედავ შენ საქმიანობას გარედან, თუ არ გეშინია, რატოა ევროპა გარა ევროპიდან მოდიან ჩვენთან და კორუმპირებულ ხდებიან. მაგრამ ევროპაში არ არის კორუფცია, რატო არ არის? იმიტომ რომ მან იცის, რომ დღეს რომ მიდის ერთი პარტია, მეორე რომ მოა, თუ რამეს გააკეთებს იმ წუთშივე. ისეთი რამეები აკეთა მიხეილ სააკაშვილმა, ხმავე რა მოიღო და კოჰაბიტაციაო დაავალეს ბიძინევანიშვილის კოჰაბიტაციაზე, რომ არ დაეჭირა არავინ. მაინც ვიღაც ვიღაცები, მაინც დაეჭირეს, მაგრამ სხვა რამესთვის. ეხლა ბიძინევანიშვილს ეშინია თვითონ. ისეთი მინისტრები იყავს. ამიტომ გამოდი ერთხელ და თქვი, თქვენმა მინისტრებმა გადააჭარბეს, გაგიფუჭეს ავტორიტეტი, გაგიფუჭეს სახელი, გაგიფუჭეს ამათ ყველაფერმა და ამიტომ რეალურად საჭირო არის სწორედ მეცნიერული პროგრამები. საჭიროა ინტელექტუალური რევოლუცია. შეგიძლია რომ ჩაუდგე ინტელექტუალური რევოლუცია სათავეში და მთელი საქართველო დაისვენებს, ამოისუნთქავს. ჩვენ არცეთ არ მივიღებთ მონაწილეობას და არაფერს არ გთხოვთ. ოღონდ საქართველოში მოხდეს ინტელექტუალური რევოლუცია. ეს არ არის განსხვავებული. ყველა პარტიაშია ძალიან საინტერესო ადამიანი. ყველა. ყველა თაობაში იყო ძალიან საინტერესო ადამიანი. ამ ადამიანების მოკრება არის ინტელექტუალური რევოლუცია. განათლებული ადამიანთა ხელისუფლება არის ინტელექტუალური რევოლუცია. ბოლო წინადადებას ვამბობ. ვერც მილიარდერი და ვერც ბენადი ეგრეთ წოდებული ქუჩის ამ ქვეყანას ვერ გადაარჩენს. ამ ქვეყნის გადარჩენა არის განათლებული ადამიანთა ხელისუფლებაში. ეს აზრი ჯერ კიდე არისტოტელიდან მოდის და პლატონიდან. ბატონო გია, ეხლა ატომა თემური ძალიან კაი კრიტერიუმებით ხო 20 წელი თუ არ ცხოვრობს ამერიკაში და ნუ ჩამოთვალე რამოდენიმე კრიტერიუმი. ჩვენ ქართული ახალი ველოსიპედი როლ გამოვიგონოთ და ეს კრიტერიუმები შემოვიდოთ რაც ამერიკაშია. შემდეგ ეს ხომორი ხდება რუსულიკან. ასე რომ თამბოზი არა, სიგურა გააჩნია ვინ რა კუთხით შეხედავს, ვის როგორ რა. იმიტომ რომ შეგვიძლია ახლა რო ეთქვიან ჩიხას ხური აქედანაც მიაბა, აქედან სხვადასხვა მომენტში ასე პესიმისტო ოპტიმიშორის გარეშე მიეწოდა ნახევარი ჭიქა, ის ნახევრად საფრთხე ჭიქა. პესიმისტი იტყვის ეს ნახევრად ცარელი, ოპტიმისტი იტყვის ნახევრად სავსეა. ამიტომ ეს რუსული კანონი ხوار იქნება ეკონომიკური. ნახე შეიძლება ქალბატონო პრეზიდენტმა თქვა რომ რუსული კანონია, იმიტომ რომ მაგრამ მიუხედავად იმისა ხა ქალბატონ პრეზიდენტმა მინდა მიო მართო და მინდა გავითონ მის ერთ-ერთი წინა ქალბატონ პრეზიდენტი ეთქოს იმიტომ რომ ასა რაცხოს აი ფაქტიურად და ვერ მომხდებოდა და შეიძლება ხელისუფლება მოხდეს ეს რუსული კანონია და არ მიიღებთო გაჩეხოთ მოდი ნახოთ ერთი კი დღევანდელ პარლამენტში თუ გინდა სააკაშვილის დროინდელ პარლამენტში ან ბატონ შევარდნის დროინდელ პარლამენტში ან დღევანდელ პარლამენტში რამდენი პიროვნება არის ვინც დიდი ფული შეორზე ვინ რამდენი წელი იცხოვრა რუსეთში მოდი ასე ამ კუთხით შევხედოთ ახა ყოველას ბიოგრაფია არ ვიცი მე ხარ შემისწავლე ყოველას ბიოგრაფია ნაკლებად მაგრამ მოდი გადავხედოთ მოდი არ გაქნია შეიძლება უკვე დასვა გავაკეთოთ ხო მოდი აგდე პარლამენტარების სია რა ხო ეს პრობლემა შეიძლება აი ამოვიგოთ მათი ბიოგრაფიები და ყველაფერს ყველაფერი ნათელი გახდება ამას ეს ღია წყაროებიდან ამას არ უნდა ჩვენ არ ვიტყვით რუსული კანონია ნამდვილად ვიცი იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ კიდევ იმას ვამბობთ როცა ფინანსდება პოლიტიკოსი საზღარეთ და რა თქმა უნდა რუსეთია რა თქმა უნდა რა მნიშვნელობა ის არ უნდა იყოს ხელისუფლებაში მორჩა ამას უნდა დაესვას წერტილი ერთხელ და სამუდამოდ იმიტომ რომ ეს არის ინტელექტუალური რევოლუცია სწორედ ისეთი დაფინანსება რომელიც გვერდის ავლა ახლა იქ და სხვა რაღაცა ჩვენ არ ვამბობთ იმაზე რომ ხო ვთქვათ ვიღაც ოჯახის წევრი წასულია და რაღაცას ეხმარება თავის ოჯახს ის და ის დაფინანსებას სხვა დაფინანსება რომელიც პოლიტიკაში ნუ მოდიხარ ფულს მაგალო ვიშოვე და ნუ იღებ გარედან ფულს ამიტომ ჩვენ ვამბობთ იმას რომ არ უნდა მოხდეს დაფინანსება და სწორედ უნდა იყოს ქართული ქართული სულით გაზრდილი და ქართული ადამიანი რაც ჩამთვალე კრიტერიუმები მე სულით ვეთანხმები რომ ეს კანონი თქვათ ну одерги 80-ების მიწრულსა ის პიროვნება დაბადებული და ну то მე თქვი მოთხილი საქართველოს მოქალაქეებად თქვენ ჩემთვის პირადად ბაუდი ეგრეა ფაქტ საქართველოს მოქალაქეები და თქვენ რუსული პასპორტი გაქვთ ეგრეთებული აფუძერებს მოეტანა რომ ეს მოეტანა პოლიტიკურმა ვითარებამ ეს ბერს არაფერს არ წკუტავს ჩემთვის და აქეთ კიდე ერთი მნიშვნელოვანი არის ახლა რაც ბრძანა იქ შეერთებულ შტატებში ხო
პრეზიდენტი და ვიცე-პრეზიდენტი დარგავდა, თქვა არნოლდ შვარცნეგერი გახდა კალიფორნიის გუბერნატორი, თუმცა ავსტრიაში იყო დაბადებული და 19-მდე თუ 16-მდე ავსტრიაში ცხოვრობდა. მაგრამ არის ისაც თქვა დაიბადა უცხოეთში, ხო არის ეთნიკური ქართველია, რაღაცა შეშეგდა ჩამოხდა რაღაცა ზღვარამდე უნდა აკლაპარაკი არ არის გუბერნატორზე, აკლაპარაკი პრეზიდენტზე. პრეზიდენტი. აი მაგალითად ეხლა დღეს სუმარი ყველაზე მდიდარი კაცი, ილონ მასკი. ილონ მასკი. ამერიკის პრეზიდენტი გახდებოდა რომ იყოს ამერიკაში დაბადებული. იმიტომ რომ მასე მეტი არაფერი ის, მაგრამ გამორეცხულია, იმიტომ რომ როცა დაუსვეს კითხვა თქვენ რატო არ უკვირეთ კენცო მე არა ვარ დაბადებული ამერიკაშიო და ავსტრალიელი. ამიტომ ამიტომ ვამბობ რომ ავსტრალიელი რომელიც უდიდესი მეგობარია ამერიკის. სადაც არ ამერიკის გარდა თუ ხარ წადმე და საერთოდ მე კიდე ერთხელ მინდა გაგოტო ელენეს უნდა ბოდიშ გიხტ ვერ დავასრულეთ ზღან ახლა ბოლოსკენ მიდი ჩვენ ის. მე მას უთხარი რომ ჩვენ საერთოდ ამერიკის ან ავტორიტეტი განადგურდა ქვეყანაში. ამერიკის ავტორიტეტის განადგურებას ხელი შეუწყო თვითონ ამერიკის პოლიტიკამ, რომელიც ჰქონდა საკალ ჯერ დააჩოქეს, მერე კიდე უფროსებიან. ამ ამერიკის ავტორიტეტის იმას ხელი შეუწყო იმან, რომ ვის ეყდნობიან საქართველოში, ვისაც აფინანსებენ, იმათ უსმენენ და არ ეყდნობიან ინტელექტუალურ საქართველოს არ უსმენენ და არ ელაპარაკებიან და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი ხელისუფლებასთან მათ დაიწყეს ესე იგი ჯიკავჯიკავი. ამით ხელისუფლება უფრო გააძლიერეს, რომ ხალხში გონია ხედავ ამერიკას და უმეთ მე ვთვლიერთ რამას. ჩვენ არ გვაწყობს ამერიკასთან დაპირისპირება. ჩვენ არ გვაწყობს ევროპასთან დაპირისპირება. ჩვენ გვაწყობს მეზობლებთანაც ნორმალური ურთიერთობა. მე ვამბობ იმას, რომ მეუბნებიან თქვენ ძალიან მძიმედ ლაპარაკობთ რუსეთთან დაკავშირებით. არა, ჩვენ არ ვლაპარაკობთ რუსეთთან დაკავშირებით მძიმედ. პირიქით, ვლაპარაკობთ ძალიან კარგად და ვიწერია იმაში, თუ რუსეთს უნდა საქართველოსთან ურთიერთობა, მაშინ უნდა აღიაროს ტერიტორიული მთლიანობა და მოხდება ეს. სხვათა შორის, ეს პრინციპები ყველაზე დიდი ფიგურა დღეს რუსეთში ვინც არის? და იციან ძალიან კარგად, როდესაც გაუჭირდა საქართველოს, რომ საჭირო იყო ცნობილი ოსი ვინმე, ვინც გადაწყვეტდა, რომ ცხინვალიდან ჩამოსვენებული იყო ის ქართველი, რომელიც იყო აქ, მე გამაგზავნეს. ვისთან? ბატონ გერგიევთან. და ბატონმა გერგიევმა თავიდან უარი თქვა აი ამის იმაზე. ეს გერგიევს ათასნაირებით უყურებენ საქართველოში. მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ უნიკალური სიტყვა თქვა, მაგრამ როდესაც ცხინვალში ჩავიდა და კონცერტზე რო ლაპარაკობენ, მან თქვა, რომ მე აქ ვარ არა იმიტომ, რომ ქართველები ცუდები არიან და ოსები კარგები არიან, მე აქ ვარ იმიტომ, რომ კავკასიაში უნდა ომის დაწყება და კავკასიაში ომი თუ დაიწყო, ეს იქნება ახალი ახვა აღმოსავლეთი და უფრო მძიმე. ესაა მის სიტყვა, რომელიც თქვა იქ, მაგრამ როცა დაჭირდათ ეს მაღალი რანგის ხელმძღვანელებმა, მე გამიშვეს, მე მთხოვეს, იმიტომ რომ მე არც მალავო მალავკერო ვამაკობ იმით, რომ აი ვთქვათ გერგიევთან ისე რა, თქვენ აქედან გამომდინარე მე ძალიან ადვილად შემიძლია დავუყარო მაგალი რანგის ხელმძღვანელებთან ურთიერთობები ამერიკაშიც და სხვაგან, მაგრამ მე ვთვლი, რომ ვიდრე ჩვენ არ შევსულ ვართ პარლამენტში, მანამდე ყველა ასეთი ურთიერთობა არის უკვე ის, რომ აი იცი რა, შენი დახმარებით მინდა შევიდე და აი მე ისინი როგორც კი ვინმეს დახმარებით შეხვალ დამთავრებულია. მე ეს რომ თქვი ბატონმა გერგიევმა მაშინ აი ხუდა ჯერ თავიდან წინა აღდგება, რომ იქ რაღაც გაიხსენა ჩარტიშვილი, აღარ მინდა ამ დეტალებზე აღარ ვსაუბრობ და მე გარკვეული შეცდომა შემიყვანეს და აღარ მინდა ამაზე ვისაუბრო, მაგრამ აი ლაპარაკი იყვერთ რამეზე, რომ მე ვთქარი, რომ ჩვენ დიდი მეგობრები ვართ და უბრალოდ უხერხულია, ქართველი კაცი არის იქ და არ გვაძლევენ, როგორ ვთქარი, შენ აი შენ მეუბნები ამას უარ თავდება ჩვენი ურთიერთობა თუ ამას აკეთებთ კი და აი გობირა დაურეკა პორმილი, ხო არ ვიცოდი ვის დაურეკა და მეორე დღეს ჩამოვიდა ბელავუსოვი, აი ეს ვინ დღეს სამხედრო მინისტრია, რომელსაც პრაქტიკულად ამზადებს შეიძლება იმათ რა ქვია პრეზიდენტად პუტინი. უნდა გითხრათ, რომ პუტინის მიმართ არ ვიყავ იმდენად განწყობილი, მაგრამ ის ბელავუსოვს რა უფლებებიც მისცა და როგორც ლაპარაკობს ბელავუსოვი, ეს არის უნიკალური მოვლენა. ა პრაქტიკულად კორუფციის წინააღმდეგ ისეთი ბრძოლა, რომელიც ბელავუსოვმა დაიწყო, მე ვერც კი წარმომიდგენია რა ამაში რომ იყოს. ორი დღის განმავლობაში ჩვენ ეს ბელავუსოვი და ისინი თათპირობდით, როგორ გამოგვეყვანა ეს ქართველი ეგეთ ამ კაცმა დატოვა ჩემზე უდიდესი შტაბის ჭირება. და ძალიან კარგად, არავითარი საშიშროება ბატონებო ჩვენ არ გვაქვს. საქართველოსში უნდა მოვიდეს ხელისუფლება, რომელიც არ იქნება დავალებული არც რუსეთისგან, არც ევროპისგან, არც ამერიკისგან და როდესაც მოვა ასეთი ხელისუფლება, მას ანგარიშს გაუწევს რუსეთიც, ამერიკაც, ევროპაც და ყველა. არ არის სწორი, თუ არ არის, არ მითხავთ. ესეა. ჩვენ როდესაც გვაწყობინებს, რომ ჩვენ დროს გადავაჭარბეთ, საათერო დროს, ამიტომ ჩვენ ძალიან მეორე საკითხები გვაქვს, განსახილველი და ახლა ვერ ჩავეტევით, ამიტომ შემდგომი გადავდოთ
Штабის უფროსი ხავს მაგარი აგენტი, თანაც წამყვანი კარგი კიდე და ასე რომ მოიფიქრებს თემებს და მე ჟურნალისტად თუნდაც დავწყობ. კარგია, კარგია. მე უკვე გიქხავთ მე მგონი ჟურნალისტი და ასე რომ საში გაი ჟურნალისტი კაცი. პროდიუსერს ვატყობინებს, დენემალობა ჩვენ ტელემაყურებლებს საინტერესო თემებს შემოგთავაზებთ, შეგიძლიათ დაგვისვათ კითხვები, გააზიაროთ ჩვენი გადაცემები, ნახოთ სხვებსაც მოუწოდოთ რომ უყურონ ქართულ ტივის და ნამდვილად ძალიან საინტერესო გადაცემები არის, საინტერესო მიმართულებაზე საუბარი ყოველთვის და დაგვისვათ კითხვები, შეგვიძლია წინა საარჩევნოთაც, შემდგომაც არჩევნების შემდგომაც გაგცემთ აუცილებლად პასუხს იმ კითხვებზე, რაც კითხვებსაც დავსვათ და ამიტომ ჩვენ გვინდა ტელემაყურებლები იყვნენ ჩვენი ესეთი აქტიურები, რომ ნამდვილად დაგვისვან კითხვები. არ აქვს მნიშვნელობა სოციალური ქსელი იქნება ტელევიზიაში, დაგვიკეთ იქნება თუ როგორც იქნება, ჩვენ ყველა კითხვებს გავითვალისწინებთ, თქვენს შეკითხვებს გაგცემთ პასუხს და სწორედ იმ თემაზე იქნება საუბარი, რა თემას თქვენ გაინტერესებთ. უყურეთ და სხვებსაც მოუწოდეთ, უყურეთ და გააზიაროთ სწორედ ჩვენი გამხმარებლები. მადლობთ ყურადღებისათვის, დაგემშვიდობებით.